თევზაობა ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ძველი პროფესიაც, გასართობიც, ოჯახის რჩენის საშუალებაც და ბევრისთვის სპორტიც. თევზჭერის მეთოდიც სხვადასხვაა, თუმცა ლეგალური და დაშვებული მხოლოდ ანკესით, ამ ბადით თევზაობაა, ისიც გარკვეულ ადგილებში და გარკვეულ სახეობებზე. სათევზაო ბადის მქსოველის საქმიანობა ზუსტად ისეთივე ძველია, როგორიც მეთევზეობა. თითო ასეთი ბადის მოქსოვა სამი კვირა მაინც სჭირდება. ბადე იდეალურ სიმეტრიას მოითხოვს. ცა ქვია ზემოდან აქამდე, აქ მატება არის, აქედან აქამდე ბეჭი ქვია ნაწილს, მატება კიდე, ეს არის ბჟირი, ეს წვრილი თვალი და აქეთ არის ხვანე, აი ეს არის ხვანე. ელზა ჯოჯუა თითქმის 45 წელია ამ საქმიანობით არის დაკავებული. რამდენი ბადე აქვს მოქსოვილი თვითონაც არ ახსოვს. მოთხოვნა ბადეებზე ყოველთვის არ არის, მაგრამ ქალბატონი ელზა ამ უძველეს პროფესიას მაინც ინახავს. ჩემი დედამთილი რომ ქსოვდა, რომ მომიყვანეს აი ერთ წელიწადში, კარგად ვისწავლე რა, მაშინე ვისწავლე, უყურებდი ოღონ იმას, არ უთქვამს რომ ვისწავლე და გააკეთ. მე თვითონ მაინტერესებდა როგორ იქსოვებოდა და ა სახში თუ იქსოვებოდა ბადე, ისიც არ ვიცოდი, არ მეგონაო, დაზგა მეგონა თუ ქსოვდნე. ანუ ხელით რომ ქსოვდა სულ ყველა ხნის ისენი, მეც ვისწავლე შეხედულებით, ასე რომ წავიდოდა სამსახურში ჩემი დამთილი, მე რომ ქსოვდი. რომ მოვიდა და ნახავდა, ой, ეს რატო ასე მომატებულს ახორ ნახავდა ის თვითონ რაც დატოვა და გაუკვირდებოდა და ნახავდა, არ იყვარსაც შეცდომა. იმის მე ქსოვ. ასევე ცალკე წნიან სხვადასხვა ზომის თევზის ჩასაყრელ გოდრებსაც. ტირიფის ნედლი მასალა ამ საქმისთვის საუკეთესოა. სამწუხაროდ ეს საქმიანობაც მალე შესაძლოა დავიწყებას მიეცეს. ადვილად ასამუშავებელია ტირიფია, ხმარობთ ჩალის საგონავად. და შეგვიძლია გოდრებიც მოვქსოვოთ და ეს ჩაფარა, ამას ჩაფარას უძახით ჩვენ. და ასე ხმარობთ ამით. დღეს ახალგაზრდას არ უნდა ხასეთი რაღაცები. ეს შემორჩენილი ჩვენ ცოტა იქით იგენი რო ვართ, იგენს უფრო მე მაინტერესებდა და ვქსოვდი. და ახლა აღარა მოდაში. ასე დინების საწინააღმდეგოდ მიმოვალმებად ურევს მდინარე ხანის წყალზე ხშირად ნახავთ. ყოველთვის არ უმართლებთ, მაგრამ მათ საათობით შეუძლიათ ასე იარონ. ან დაიჭერ ხენ და აი, მაგრამ ჩემთვის მაგას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. ჩემთვის ეს არის სპორტი, ეს არის ვაჟკაცობის გამოხატულება, იმიტომ რომ თუ ფიზიკური ძალა არ გაქვს, თუ წყალში შეშლა არ შეგიძლია, თუ არა უბრალოდ ფეხის გასვლელობა აქ არ არის საჭირო, როგორც ერთ-ერთ ქართულ ლანდაზაშია და თქვა, დინარეში უნდა შეხვიდე და ითევზაო კაცურად, ვაჟკაცურად. შედეგიც არ არის თავარი, სიამოვნება არის რა. სიამოვნება უბრალოდ, შეიძლება დაეჭირო 2 კილო თევზი, შეიძლება დაეჭირო 10 კილო თევზი, ჩემს მნიშვნელობა არ აქვს მაგას. იმენა ლიჟბი წავიდე ვითევზაო, შეიძლება სულ ვერ დავიჭირო. ოღონ უკვე ეგეა რა, სიხალისი აქვს და ყველაფერი აქვს რა ამ იმას. ანკესაც და ბადესაც. ბადის გაშლა ცალკე ხელოვნებაა, ამის შესწავლასაც დრო უნდა. რაც უფრო მძიმე და დიდია ბადე, მით უფრო რთულია მისი სროლაც. სხვათაშორის თევზაობით ხშირად ჩამოსული ტურისტებიც ინტერესდებიან. კოჩა ხორავა ბაღდათის მუნიციპალიტეტში ტურიზმის განყოფილებას კურირებს და რეგიონის სტუმრებსაც ხშირად ხვდება. ტურიზმის განვითარებაში მე მაგალითად მქონია შემთხვევა, რომ უცხოელი სტუმარი დაინტერესებულა და მე წამიყვანია, მითევზაბია მასთან ერთად, ვასწავლი ბადეობას, ასე რომ ვთქვა, და ისეთი კმაყოფილი წასულა გერმანელი სტუმარი მყავდა ასეთი და ჩემი აზრით ეს არის ჩვენი ქვეყნის პოტენციალი, რომ კიც უნდა ათევზაო, კიც უნდა და რა თქმა უნდა თანხაც უნდა გადაიხადოს იმან და ტურიზმისთვის, ტურიზმის განვითარებისთვის, პოპულარიზაციისთვის განსაკუთრებულია მდინარე ხანისწყალი. რაც შეეხება გიზოს, მას ტურისტებთან შეხება ნაკლებად აქვს. ბადის როლა მისი ჰობია და ამ გატაცებას თვითონაც ერთი სიტყვით ახასიათებს. ეს არის მუღამი. როისრი ბადეს, თავისი მუღამი აქვს. თევზი რო გაეხება ბადეს ურტყავს და იმის სიხალისე მაქვს რო წამოვიღო ნენელა და რო ანათებს და ბადეში რო არის რა გახვეული უბრალოდ და არის რაც მუღამი აქვს რა მაგარი. ანკესითაც ძალიან კარგი არის. ანკესით ეს დიდი თევზი რო მოდის თავისებური იგი აქვს რა ქვია მუღამი, მასაც მუღამი აქვს, მაგრამ ბადეს უფრო სხვანაირი მუღამი აქვს.
რამდენიმე საათიანი თევზაობის შედეგი შეიძლება დიდი და უხვი არ იყოს, თუმცა ის, რასაც იჭერენ, კარგი საღამოს გასატარებლად საკმარისია. ჩემთვის ეს არის ყველაზე კარგი გართობა. Და ამას არ აქვს მნიშვნელობა, თევზს მოიპოვებ, არ მოიპოვებ, თევზი მოგატყულებს, როგორც ჩემი უახლოესი მეგობარი ვერავი ამბობდა. Თევზიო არის, უბრალოდ სხვაგან არის, ახლა და უნდა მიხვდე სად არის და საეძებო. საღამოს კი ყველა ერთად ეზოში იკრიბება და დღის ნადავლს იმერულად ამზადებენ. ნიშანი იმის, რომ თევზი არის მოხარშული, თვალები გაუთეთრდება, ესე თვალები წამოვიდა, რომ გათეთრდება თვალები, თევზი არის მოხარშული. ხარშავენ ან წვავენ, კაკლის ფოთოლზე ალაგებენ და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, კეთზე გამომცხვარ ნეშოვიან ჭადთან ერთად. აი ესეთი იყო ბადით მოთევზაოების ერთი დღე სოფელ როკიტში. აუცილებლად ეწვიეთ აქაურობას სათევზაო სეზონზე. ნამდვილად არ ინანებთ. Thank you.